გუბერნატორს ახო გინოჩი. კი, ჟურნალისტებთან ერთად. აგერ ბატონო გელოდებით. ჟურნალისტები რა შუაში რომ გამოვიდნენ? შენ იტყუე. გუბერნატორები თქვენ რა მოგატყუე? თქვენ რა მოგატყუე? ბიჭო, მანახე რა გააკეთე? გუარგინდა ახლა რა გითხარით? გუარგინდა რა? რა გუარგინდა რა? გუარგინდა გეუბნები მომგამაიმუნებ ხალხს. წამოდი, წამოდი. ამაზე დაილაპარაკე, გუარგინდა წერება ჩამოდი და დადეკი. წამოდი. მშვიდობიანად მოვითხოვთ, რომ ვიღაცა ჩამოვიდეს, გაგვცეს პასუხი. შევკვიდნენ ორი თვის უკან. დაგირეკავთ ორ დღეში, სამ დღეში და არავითარი შედეგი არ გამოიღო. ვართ მოსულები, რომ ის დანაპირები, როგორც შეგვიდნენ, გამოვიდეთ და გითხასო, რაშია ჩვენი საქმე, რაბეც ვეწიოთ. ხალხი არ დაუშლებით, ყველას ერთი და იგივე მოთხოვნა გვაქვს. თავებს არანაირად არ ვიმართებთ, თუ გრუზი არის, ეგრეთ წოდებული მასალა არის უკანონო და უსაბუთო. მანქანა ხო საბუთიანია, მანქანა ხო მოპარული არის, ის უსაბუთო მასალა ჩამოგვერთვას. დასაჯარიმებელი ვინც არის, დავჯარიმდეთ. კუთრული მანქანებ დაგვიბრუნდეს. რას ვიტყოდ და ამათი ტყუილების გამოაშკარავება გვინდა. სამი თვის წინ დაგვიჭირეს მანქანები პირადად მე სამი თვის წინა ვარ. სამთვენახევარია ზუსტად გასულ. და დღემდე არც იმას მეუბნებიან, რომ არც ამას პერიქით პოლიციაში მივალ, პროკურატურისკენ შეერენ ხელს, პროკურატურაში მიხვალ და ყურადღებას არავინ არ გვაქცევს და მთავრობა არის ეს. იმ მანქანებით მარტო ფიცარი ხო არიზიდება რა. ოჯახებს ვარჩენთ იმ მანქანებით და გვინდა რომ ის ჩვენი მანქანები დროზე დაამთავრონ საქმე და მოგცონ ის მანქანები. ზოგი სულ მარტო რეისის ფულზია წამოსული და ფიცარი საერთოდ არ არის თავისი.